ქვეყნის საერთაშორისო პარტნიორები საქართველოში გაყინულ დემოკრატიულ პროცესზე ღელავენ. გავლენიანი ამერიკელი პოლიტიკოსები და ყოფილი ელჩები საქართველოში დამოუკიდებელი სამართლის პოლიტიკური დიალოგისა და კრიზისის დაძლევის აუცილებლობაზე საუბრობენ. მათი თქმით, ხალხს უნდა ჰქონდეს ნდობა საკუთარი მთავრობის არჩევნების და მართლმსაჯულების მიმართ. ანდრიუს კუბილიუსის შემდეგ ჩიხიდან გამოსვლის გზად ეგრეთ წოდებულ სერბულ მოდელს თავაზობს პოლიტიკურ ლიდერებს ამერიკის სახელმწიფო მდივნის ყოფილი მოადგილე. მეთიუ ბრაიზასთვის საქართველოში არსებული რეალობა სრული არეულობა. საერთაშორისო პარტნიორების მოწოდებების მიუხედავად ეგრეთ წოდებული სერბული მოდელი მიუღებელია მართველი გუნდისთვის. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ რიგარეში არჩევნებს არც განიხილავენ. საქართველოში შიდა პოლიტიკური სიტუაცია არეულ და არეულია. პოლიტიკური კრიზისის განსამუხტად ეგრეთ წოდებულ სერბულ მოდელს ევროპარლამენტარის ანდრიუს კუბილიუსის შემდეგ ქართულ პოლიტიკურ სპექტრს ამერიკის სახელმწიფო მდივნის ყოფილი მოადგილეს თავაზობს. მეთიუ ბრაიზა ამბობს, რომ ჩრდილო ატლანტიკურ ალიანსში გასაწევრიანებლად კრიზისის დაძლევა და მოლაპარაკებების გაგრძელება აუცილებელია, თუმცა შეთანხმების მისაღწევად დრო ცოტაა. ამერიკელი დიპლომატები საქართველოში და პოლიტიკაზე სასაუბროთ ვიდეოკონფერენციაზე ფონდ თავისუფალი რუსეთის დირექტორის ეგორ კუროპტევის ორგანიზებით შეიგრიბნენ. უნდა მივცეთ ამერიკის ელჩს კერლი დეგნანს და მის ევროპელ კოლეგას, დრო გააგრძელონ მნიშვნელოვანი სამუშაოები შუამავლობასთან დაკავშირებით ოპოზიციასა და ხელისუფლებას შორის, მაგრამ ეს დიდხანს ვერ გაგრძელდება. გადაწყვეტილება უნდა მოიძებნოს. კუბილიუსმა შესთავაზა არჩევნების ორი წლით ადრე ჩატარება. რაღაც გადაწყვეტილება გამოიძებნება და დადგება მომენტი ნაბიჯის გადასადგმელადაც. ქართული ოცნების კურს ნატოში ინტეგრაციის მიმართულებით ეჭქვეშ აყენებს გადამდგარი გენერალი. ბენ ჰოჯესი იმედგაცრუებულია, რომ საქართველოს პრეზიდენტმა მიათე მოწვევის პარლამენტის პირველ სხდომაზე გამოსვლისას ჩრდილოეთ ატლანტიკური ალიანსის სამხედრო წვრთნები მხოლოდ ერთხელ ახსენა. იმედგაცრუებული დავრჩი, როდესაც საქართველოს პრეზიდენტმა ახალი პარლამენტის პირველ სხდომაზე არაფერი თქვა. მან ერთხელ ახსენა ნატოში წევრობა. დარწმუნებული არ ვარ, რომ ქართული ოცნების ლიდერები 100%-ით ერთგულნი არიან ნატოში წევრობის ან სხვა საკითხების მიმართ. ჩემი აზრით, დროა, რომ საქართველოს შიგნით დაიწყოს სერიოზული საჯარო დებატი ქვეყნის ეროვნულ უსაფრთხოებაზე. საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილი ელჩი ფიქრობს, რომ ქვეყანაში სასამართლო დამოუკიდებელი არ არის. იან კელის განცხადებით, ეს ყველაზე მეტად საფრთხეს ამერიკულ ინვესტიციებს უქმნის, რისი ნათელი მაგალითიც ამერიკელი დიპლომატისთვის ანაკლიის პორტის მშენებლობის შეჩერების საკითხია. გავიხსენებ ჩემი გამოცდილებიდან, რომ მთავარი ღელვის საგანი ვაშინგტონში უნდა ყოფილიყო პოლიტიკური ჩარევა სასამართლო სისტემაში. საქართველოში სასამართლოები არ იყო დამოუკიდებელი, ისინი განიცდიდნენ სერიოზულ ჩარევას, განსაკუთრებით უცხოური ინვესტიციების შემთხვევაში. ანალიტიკოსების გზავნილების მთავარი ადრესატი საქართველოს ხელისუფლება ექსპერტებისთვის თბილისში. მათი განცხადებით, ეგრეთ წოდებული სერბული მოდელი შესაძლებელია გახდეს დაპირისპირებული მხარეების კომპრომისად. გარეშე არჩევნების გარეშე შეთანხმება მე წარმოუდგენლად მიმაჩნია, ამიტომაც არის საინტერესო სერბული მოდელი იქიდან გამომდინარე, რომ ეს იძლევა საშუალებას, რომ დროში ისე დადგეს ახალი არჩევნების საკითხი და თემა, რომ ეს ძალიან პრობლემატური აღარ იყოს ხელისუფლებისათვის. თუ არ მოიხსნება პრობლემა ნატოს წევრი სახელმწიფოებისგან ნატოში გაწევრიანებაზე, ეს საკმარისი არ იქნება. რა თქმა უნდა, კარგია საქართველო, როცა იქნება დემოკრატიული და ძლიერი, ეს ჭირდება ჩვენ, ეს ჭირდება ჩვენ პირობებში და მეორე, ესე ვთქვათ, ნებისმიერი ინტეგრაციისთვის. ამაშია საქმე. ამისთვის ბუნებრივია უნდა იქნას მიღწეული კომპრომისი ამ მოლაპარაკებებზე. მოლაპარაკებების გასაგრძელებლად მზად არიან ოპოზიციაში, თუმცა ამბობენ, რომ იმ დროს, როდესაც თითქმის ყველა პარტიამ საარჩევნო სიები პარლამენტიდან ჩახსნა, მოლაპარაკებების გაგრძელება მხოლოდ ერთ ძირითად საკითხზეა შესაძლებელი, როდის ჩაინიშნება რიგ გარეშე არჩევნები. ოპოზიციის ნაწილი ეგრეთ წოდებულ სერბულ მოდელს ალტერნატიულ წინადადებად განიხილავს. ბევრი მოდელი შეიძლება იყოს განხილული ახალ არჩევნებთან დაკავშირებით. ჩვენ რამდენიმე ვარიანტი შევთავაზეთ, მათ შორის შეიძლება იყოს პლებისციტი, მათ შორის შეიძლება იყოს პირდაპირ ახალი არჩევნები, მათ შორის შეიძლება იყოს სერბული მოდელი. სხვადასხვა მოდელები არსებობს და ამაზე სასაუბროთ, რა თქმა უნდა, ჩვენ ვართ ფსად. ხელისუფლება უნდა განახორციელოს ეს ნაბიჯები, დანიშნოს კრიზისის განსამუხტავად ვადამდელი არჩევნები ნორმალურ პირობებში, მეტნაკლებად მაინც ეროვნული თანხმობის ატმოსფეროში, როდესაც არ იქნება პოლიტპატიმრები და პოლიტდევნილები. ვერ ვხედავთ შემხვეთ პასუხის
გასაგებლობას ქართული ოცნების მხრიდან. აი ჩვენ დასავლელი პარტნიორები სწორედ ამაზე აპელირებენ, როდესაც ამბობენ, რომ ეროვნული კონსენსუსი უნდა შედგეს. მე ვერ დავარქვი ზოგადად ამ სიტუაციას, პოლიტიკურ კრიზისს, ეს არის პოლიტიკური პროცესი. მე არ მიმაჩნია რელევანტურად სერბული მოდელის განხილვა საქართველოსთან მიმართებაში. Politicuri crizisis gansa muhtat, sul procedat rorceba. Șetahmeba, saga zephulos esis dat zgebam de unda muhtes. Vidremia temozovis opozicioner zevreps, sa deputato mandati oficialul recheut debat.